მოგესალმებით, ახლა ვართ პაპას საოცნებო ვენახში. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, აი ეგ მიანათე ნაცვალი. აი ეს არის პაპა შვილიშვილის მევენახეობა ჩვენი არხი. შევქმნი დიდი წლების უკან, YouTube-ზე 7 წლის წინ იყო ჩვენი ვიდეოები და სამი მნახველიც არა ყავდა და ეხლა ყველაფერი კარგად არის. აგერ ეხლა გაჩვენებ ქართული ისინიცა გვაქვს აქ რაც არის უყური ხარისთვალა, ქართული საადრეო, აი ესენი რუმბა, დოლგოჟდანი და აი ესეთი ისინი საამო, საჩემო, ნახეთ ეს ყველაფერი საამო, აგერ დაშუნია, ტაირი, აგერ დიდმტევანა ეს უწიფწო, ჰამბურგის მუსკატი და ძალიან ბევრი ყველაფერი. ეხლა აბა აი აქ არის ეს ყველაფერი, ჩემო ძვირფასებო, ამას მოვდი, ჩემი ყველაფერი შევწირეთ, ყველაფერი ცარიელი ხელებით მუშავა, რომელიც არ საიდან არაფერი. ჩვენი თხოვნა ერთი რამე იქნება, მერე კიდე ცალკე ჩავწეთ, თუ შეიძლება ან მთავრობასთან ან რამე იყოს დაფინანსება, ჩვენი გამოვიყვანოთ საუკეთესო ყურძნები, ნახეთ რეები, აი ანათე გენაცვალე. ნახეთ როგორი ისინია და მინდა რომ ეს ბევრი რამე იმიტომ შევიძინოთ, რომ აი ნახე, იმიტომ აი ნახე ეს არის გოლდფინგერი იაპონური, რომ შევაჯვაროთ ყველაფერზე, ჩემო კარგებო. აბა ერთი ისა იქით გადავიდეთ. მოგესალმებით, მინდა პაპას გვერდში დაუდგეთ და დაუფასოთ ეს შრომა. ჩვენ გვინდოდა რომ ჩვენ სოფელში ყოფილიყო ისეთი საშუალება, რომელსაც შეეძლო ყურძნების გამოყვანა. ახალი ჯიშების გამოყვანა, ახალგაზრდობა ჩავრთოთ, მერე ყველა რეგიონში რო იყოს ჩემო კარგებო. აბა ესაქენით გენაცვალეთი, მიასუფთავ ეგეც. აი ეგეთი პატარა ისინი ყველას ექნებოდა, ქართული ჯიშები გვინდა მოვიპოვოთ და გამოვიყვანოთ ყველანაირად ქართულები ვაჯვაროთ უცხოურებზე, უცხოურები და როგორც დიდ მარცვლიანები, დიდ ტევნიანები, გემრიელები, როგორიც საშუალებას იქნება ჩემო ძვირფასებო, ნახეთ ეს ყველაფერი რო აი გაიხედეთ ეხლა აი ესენი, იმიტომ მოვიპოვეთ რომ ესენი უნდა ვაჯვაროთ, ამით არაფერი სხვა ის არ იქნება, რაღაცა სასწაულები რო იყოს და რაღაცა ფული შოვნა. აქ არ არის იმაზე ლაპარაკი, შეიძლება ეს ჯიშები წერს არის კვლავ არ აქონდეს, მაგრამ თავარია ჩვენ აქონდეს ის ჯიშები, რომელიც დავამტვერიანებთ. რა ვიცი მე თუ არის რამე ან დაფინანსებები ან რაღაცა, ერთადერთხელ ვიყავი, როცა იყო მონაწილეობა იყო ვის უნდა 50,000 და იქ რა ვიცი ჩემი ისიც არ ანახეს, რა ვიცი თუ უნდა დემებეჭდა თუ რაღაცა ნაჯღაპნიაო და უკან გამამატანეს და თუ ვინმე იქნებოდა რა ვიცი მე და რამე იქნებოდა დავდგომოდნენ, ნახეთ როგორ აი ახალი ჯიშები რომ გამოვიყვანოთ, პატარა ოთახი რომ მოგვიწყონ ერთი რაღაცა და გავაკეთოთ მომავლისვინ ეს ყველაფერი. აბა დებებ მშვიდობოთ ჩემო სიხარულო.